აღამშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 8-ზე. მე თეასი ჭინავა ვარ. ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. მოწამლული ბავშვები და საეჭო გარემოებები. არის ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები გამოხატული, საჭიროებენ ინტენსიურ თერაპიას და ინფუზიურ თერაპიას. 6 სუროგაციით გვყავს გაჩენილი, არანაირ ტრაფიკინგს ადგილი არ ქონია. რატომ დაიწყო გამოძიება ტრაფიკინგის მუხლით? მოსამართლეთა შერჩევის კრიტერიუმები, პროცედურა და ორდღიანი დებატების ქრონიკა. ვენეციის კომისიას არც ერთ ნაწილში არ დაუდგენია პროცედურის წინააღმდეგობა სამართლებრივ პრინციპებთან, კონსტიტუციურ პრინციპებთან. თქვენ კენჭს უყრით ქართული ოცნების პოლიტიკური დასამარების აქტს. მე მგონი ეს კაცობრიობა გაიყო ორ ნაწილად რა. ერთ მხარეს არის კაცობრიობა, მეორე მხარეს არის ჩინჩალაძე და მურუსიც. უზენაესი სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე ასარჩევი პირი თავისუფლდება მოსამართლეობის საკვალიფიკაციო გამოცდის ჩაბარებისგან. ყველა კითხვა მოხსნილია. რა მოხდა და რა ვერ მოხდა კანონპროექტში ვენეციის კომისიის რეკომენდაციებიდან. დებატები ქრონიკაში, ქართული ოცნება, ევროპული საქართველო. ცვლილებები თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელობაში. რატომ წავიდა თანამდებობიდან უკვე ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი და რა პრიორიტეტები აქვს ახალს? ცოტნე ებრალიძე ქრონიკაში. შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან უცნაურ შემთხვევას იძიებს, რომელიც 10 მცირეწლოვან ბავშვს უკავშირდება. საქმე ისაა, რომ 2019 წლის 8 აპრილს მოსკოვი თბილისის რეისით საქართველოში უკრაინის მოქალაქე ბავშვებთან ერთად ჩამოვიდა. როგორც მოგვიანებით გაირკვა, მათ მოგზაურობა ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით უნდა გაეგრძელებინათ. თუმცა ზუგდიდში ბავშვები ჯერჯერობით დაუდგენელი ნივთიერებით მოიწამნენ. ისინი საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც ერთი შეუსაბამობა ყველასათვის თვალში საცემი აღმოჩნდა. ქალი ირწმუნება, რომ 10-ვე მისი შვილია, თუმცა 10-დან 4 ბავშვი 2017 წელსაა დაბადებული. ერთ-ერთი ბავშვი კი აცხადებს, რომ თანხლები ქალი მისი დედა არაა. ნანუკა ქაჯაია გვიამბობს, ახლა გვაქვს თუ არა საქმე ტრაფიკინგთან. თეა, გვაქვს თუ არა საქმე ტრაფიკინგთან? ამ კითხვას პასუხი გამოძიებამ უნდა გასცეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გამოკითხა უკრაინის მოქალაქე, რომელიც 8 აპრილს 10 მცირეწლოვან ბავშვთან ერთად საქართველოში ჩამოვიდა. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ახალგაზრდა ქალი ვიდრე ჩავიდოდა ზუგდიდში, ცხოვრობდა ანაკლიაში, ქრონიკა ჩავიდა ანაკლიაში, იპოვა ის სახლი, სადაც გვითხრეს, რომ უკრაინის მოქალაქე აპირებდა ოკუპირებულ აფხაზეთში გადასვლას მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად და ამტკიცებდა, რომ იქ ცხოვრობდა მისი ქმარი. 3 დღე ცხოვრობდა, მითხრა, რომ ნიდოლგა 3 დღით ვარო. და იყვნენ ავიცი ბავშვები, იყვნენ და მე 3 დღე წავიდა მართლა დილას. რო ვეუბნებოდი ტირიან მეთქი ბავშვები, კაცო სად მიდიხარ, დატოვებდა, მიდიოდა და ტირიან ბავშვები მეთქი და ничего не случится და საუბარი ბაზარ მოკლედ ზეიდ ოთახში რა ვიყავი. დავეჭდი და მე ვთხარი ამდენი ბავშვები საიდან მეთქი კაცო. всემაი ასე ამბობდა. აფხაზეთში მივდივარო, ჩემ მეუღლე ეგ მუშაობდო და საბუთებს გამიკეთებდო და გადავდივარო აფხაზეთში. უკრაინის მოქალაქის მიმართ კითხვები მას შემდეგ გაჩნდა, რაც გაირკვა, რომ 10 მცირეწლოვიდან 4 2017 წელს არის დაბადებული. ამ ფაქტის გასაჯაროების შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო ტრაფიკინგის მუხლით. ამ წუთებში ბავშვები 10-ვე მცირეწლოვანი იმყოფება ქუთაისის საავადმყოფოში. ისინი ინტოქსიკაციით არიან გადაყვანილი საავადმყოფოში, როგორც დედა ამტკიცებს, გუში მათ ჭამეს სოსისი, რამაც გამოიწვია ბავშვების მოწამვლა. მოწამლული ბავშვები და ტრაფიკინგის მუხლით დაწყებული გამოძიება ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. უკრაინიდან ბავშვებთან ერთად ჩამოვედი და ტრანზიტით სხვა ქვეყანაში მივდივართ. არის რამდენი საკითხი, რომელიც 2-3 დღეში მოიხსნება. სხვა კომენტარს არ გავაკეთებ. 10-ვე ბავშვი ჩემი შვილია, პოლიციასთან მათი ვინაობა უკვე დავაფიქსირე. ეს უკრაინის მოქალაქე იულია სუსლიაკია. მან ბავშვები მოსკოვიდან ზუგდიდში გუშინ ჩაიყვანა. ამბობს, რომ 10-ვე არასრულწლოვანი მისი შვილია. დოკუმენტებით კი ირკვევა, რომ 10-დან 4 ბავშვი ერთსა და იმავე წელს 2017-ში დაიბადა. ახლა საგამოძიებო უწყებამ უნდა გაარკვიოს, არიან თუ არა მცირეწლოვნები ტრაფიკინგის მსხვერპლი. ჩემ შვილებთან ერთად მივდივარ ქმართან სხვა ქვეყანაში. ესენი ჩემი შვილები არიან. 6 სუროგაციით გვყავს გაჩენილი, არანაირ ტრაფიკინგს ადგილი არ ქონია.
ეს ის სახლია, სადაც მეზობლებმა 10 არასრულწლოვანი ნახეს. ზუგდიდში ამბობენ, რომ უკრაინის მოქალაქემ ბინა ინტერნეტით გუშინ იქირავა. რამდენიმე საათის განმავლობაში კი საცხოვრებლიდან ბავშვების ტირილი ესმოდათ. კარის გაღების შემდეგ კი შოკის მომგვრელი სურათი დახვდათ. მეზობელი შევიდა, ბავშვი გაციებული, გააყინული, გათოშილი, საერთოდ შიშველი ლოგიზიო იყო ეგრე გათიშული. წამოწოლილი ეთყობა რაღაც წამლებს აძლევდა, იმიტომ რომ ბავშვებს საუბრის უნარიც კი დაკარგული ჰქონდათ. მეზობლები რო შევიდნენ, ეს ქალბატონიც მოვიდა და არ უნდოდა მეზობლების შეშვება. ყველაფერი აქვს ბავშვებსო. სინამდვილეში კი ბავშვები ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყვნენ. ქალბატონი საუბრობდა რუსულად და ამბობდა, რომ ესენი არიან ჩემი შვილები. 10-ვე. 5 იყო პატარა, 2-3 წლის, ასე 3 წელზე ქვემოთ, დანარჩენი 5 იყვნენ ცოტა მოზრდილები. მეზობლები ქრონიკასთან ერთ საინტერესო ინფორმაციაზე საუბრობენ, ამბობენ, რომ არასრულწლოვნებიდან ყველაზე უფროსმა 9 წლის გოგომ თქვა, რომ უკრაინის მოქალაქე დედამისი არ არის და ის ბავშვებზე ძალადობდა. ბავშვების ნათქვამით უკრაინელები არიან, მშობლები ჩვენი არ არისო. თვითონ ბავშვებმა ესე თქვეს. თან ტიროდნენ ეშინოდათ იმ ქალბატონის, ვინც მოყვებოდა გვცემსო. ეგეთი საუბარი გადიიყო. ანუ ბავშვებმა გითხეს? ბავშვმა თქვა თვითონ. უფროსი ყველაზე უფროსი იყო გოგონა და მან. დანარჩენ ნახევარს არ შეეძლო საუბარით. არის თუ არა იულია სუსლიაკი მცირეწლოვნების დედა ამას გამოძიება დაადგენს. ზუგდიდში არ გამორიცხავენ, რომ ქალს ბავშვების გაყიდვა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე სურდა. ქალს გადაყავდა თურმე იქით აფხაზეთში, ასე გავიგებნე. და ყიდდა აფხაზეთში ამ ბავშვებს? ეს უკვე არავინ არის ეს მესაზღვრე იქ საზღვარი როა იქ დაიჭირეს და მოიყვანეს აქეთნერე. ის ქალი მოიყვანა ბავშვი რო გადაყავდა და მე ამდენი წიყვანეს, მაგრამ სად წიყვანეს, საამწყობში წიყვანეს გონია ბავშვები. ვიღაც მეზობლები ლაპარაკობდნენ, რომ აფხაზეთიდან რეკავნენ, რომ აფხაზეთში უნდა და გადასვლა მაგ ბავშვებს. ალბათ გაყიდვა უნდა და თან რა ვიცი. 10 არასრულწლოვანი დროებითი საცხოვრებელი სახლიდან უმძიმესი ინტოქსიკაციის დიაგნოზით ჯერ ზუგდიდის რეფერალურ ჰოსპიტალში, შემდეგ კი ქუთაისში გადაიყვანეს. მათ სისუსტე და პირღებინება ჰქონდათ. ექიმების ინფორმაციით ბავშვებმა გუშინ სოსისი ჭამეს. როგორ ჭამას 7 თვის ბავშვმა სოსისი, ეს კითხვა პასუხგაუცემელია. გამოყვანილი არიან კვებითი ინტოქსიკაციით, უკავშირებენ სოსისის მიღებას, საშუალო სიმძიმის ბავშვები არიან, საერთო სისუსტე, მოთენთილობა, ღებინება, ნივარდნილი არიან ბავშვები. გამოძიება ადამიანებით ვაჭრობის და ტრაფიკინგის მუხლით შინაგან საქმეთა სამინისტროს დაწყებული აქვს. უწყების ინფორმაციით უკვე გამოიკითხა უკრაინის მოქალაქე, რომელიც 8 აპრილს შემოვიდა საქართველოში 10 მცირეწლოვან ბავშვთან ერთად. ამ წუთებში კი თბილისის საქალაქო სასამართლოში მოქალაქის პროცესი მიმდინარეობს, რომელსაც ბრალი ედება ოჯახის წევრების ცოლისა და ჩვილი ბავშვის მიმართ ძალადობაში. ნუცა ტრაპაიძე უფრო დეტალურად გვიამბობს, ახლა პირდაპირ ეთერში რასაც დავებიან დავით სარალიძეს. პროცესის დაწყებამდე ჩვენ გავესაუბრეთ პროკურორს მარინა ლომიძე აცხადებს, რომ ბრალდებული დანაშაულს აღიარებს. მისივე თქმით, საქმეში არსებობს რამდენიმე მოწმე, რომლებიც საუბრობენ ძალადობის ფაქტებზე, რომელიც არაერთხელ მომხდარა 2018 წლიდან და ისინი საუბრობენ, რომ შესწრებიან კიდევაც ფიზიკურ დაპირისპირებას ცოლ-ქმარს შორის. მათივე ინფორმაციით, ერთ-ერთი ასეთი ფაქტის დროს ქალმა თვითმკვლელობაც კი სცადა. ბრალდებულმა სავარაუდოდ ჩაიდინა ოჯახის წევრის მიმართ ძალადობა, რაც გამოიხატა იმაში, რომ მან გენდერის ნიშნით მეუღლის მიმართ და მინდა ხაზი გაუსვა, რომ მეუღლე ამ დროისათვის გახლდათ ფეხმძიმედ, მიაყენა მას სისტემატიურად აყენებდა მას სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას, რაც დაზარალებულს თავის მხრივ ფიზიკურ და ასე ამასთან ფსიქიკურ ტანჯვას განაცდევინებდა. მიმართა სწორედ იმ მოტივით, რომ ეშინოდა რეალურად ბრალდებულის სამართალდაცვამ ორგანოებს. სუიციდის მცდელობას ჰქონდა მის მეუღლეს, მხოლოდ და მხოლოდ მის მიმართ არ ხორციელდებოდა ეს ძალადობა ორი პირის მიმართ განხორციელდა, ასევე განხორციელდა მეუღლის დედის მიმართაც და რაც ყველაზე მთავარი გახლავთ ამ კონფლიქტში და არასრულწლოვანი შვილის ინტერესები იქნა დარღვეული და სწორედ ბოლო კონფლიქტის დროს
ბრალდებულმა ძალის გამოყენებით გამოსტაცა ჩვილი 6 თვის შვილი დაზარალებულს, ხოლო დაზარალებულების ჩვენება არ არის ამ ეტაპზე, არის კონკრეტებულებებიც. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ გავესაუბრეთ ბრალდებულის მამასაც, რომელიც აცხადებს, რომ შემთხვევის დროს მისი შვილი იყო ნასვამ მდგომარეობაში. ის კატეგორიულად გამორიცხავს იმ ფაქტს, რომ შესაძლოა მისი შვილის მხრიდან ბავშვის მიმართ, შვილის მიმართ განხორციელებული იყო რაიმე სახის ქმედება. მისივე განცხადებით, მისთვის საინტერესოა თუ ვინ იყვნენ მოწმეები და როგორც თავად აცხადებს, აქამდე არასდროს ყოფილა ოჯახში ფიზიკური დაპირისპირება, ყოფილა კამათი, თუმცა ეს ფიზიკურ დაპირისპირება არ მისულა. ნასვამი მოსულა სახში და ქონიათ ტელეფონზე ნალაპარაკები იმას აქვია მეუღლეს. ნუ ყვირილით და იმით და სახში რომ მივიდა ნასვამი თავი აღარ გააკონტროლა ალბათ. მეტი არაფერი არ იცი. მანამდე არ ყოფილა მსგავსი ფაქტები, არასოდეს. ბავშვი თან გადაყოლილია. იმდენი არ აყავს ხლიშაყვანილი მეუღლეს რომ ბავშვს მოულის. ბავშვზე ლაპარაკი ზედმეტია. ოჯახში სპორი ყოველთვის არის, ეხლა არ არის ისეთი ოჯახი, რომ იქ რამე კამათი არ იყოს და ის და მე რასაც ხედავდი, სულ რომ ჩამოდიოდი აქ და ჩემთან ჩამოდიოდნენ, სულ ეხვევიან ერთმანეთს და სულ ისა და ეგეთი რამე არა. პროცესი ჯერჯერობით არ დასრულებულა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 25 წლის დავით სარალიძეს 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მადლობა ნუცა, ეს ნუცა ტრაპაიძე იყო. ახლა კი კვირის მთავარი თემების შესახებ. მიმდინარე კვირას საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტზე ვენეციის კომისიის დაპირებული დასკვნა გამოქვეყნდა. როგორ იყო დასკვნა, ამას რა თქმა უნდა პოლიტიკური დებატები მოხდა. დასკვნას რამდენიმე რეკომენდაციაც თან ერთვოდა. უმრავლესობამ ვენეციის კომისიის რჩევის საფუძველზე გააუქმა პირველი მოსამართლის საკვალიფიკაციო გამოცდა, მეორე თუ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი მოსამართლეობის კანდიდატი იქნება, ეს ჩამოშორდება ყველა პროცედურას. გარდა ამისა, გარკვეულ ნორმებში ოპოზიციის შენიშვნის საფუძველზე გასწორდა ფორმულირებებიც. თუმცა ოპოზიცია უკმაყოფილო და კანონპროექტს მეორე მოსმენით მხარი არ დაუჭირა. მოწინააღმდეგეებს შორის მმართველი გუნდის 3 დეპუტატიც აღმოჩნდა. ლევან კობერიძემ, ალექსანდრე ერქვანიამ და ბიძინა გეგიძემ ამჯერად უშეცდომოდ არა მწვანეს, არამედ წითელ ღილაკს დააჭირეს ხელი. ვენეციის კომისიის რეკომენდაციებსა და საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტზე დებატებს შემოგთავაზებთ. ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმრები არიან მმართველი გუნდიდან გიორგი კახიანი და ევროპული საქართველოსთან ზურაბ ჭიაბერაშვილი. საღამოშობისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დავიწყოთ, ესე ვთქვათ, ამ კვირის მთავარი თემის შეფასებით. ოპოზიციის მთავარი ბრალდება იყო, რომ კანონპროექტის განხილვა ფორსირებულ რეჟიმში მიმდინარეობს. სახალხო დამცველის მიანიშნებდა დროსთან დაკავშირებით. დავიწყოთ თქვენგან ბატონო ზურაბ, რა საკითხზე დაგაკლდათ მაინც მსჯელობა ამ თემასთან დაკავშირებით? 2 დღის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ ცხარე დებატებს ვაკვირდებოდით. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დავიწყებ იმით, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერებისთვის ეს ყველაზე ცუდი კოშმარია, რაც დღეს ხდება პარლამენტში სასამართლოების დაკომპლექტებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათ ცუდ სიზმარშიც კი ვერ წარმოიდგენდნენ ისინი, რომ ბიძინა ივანიშვილი მათ თავზე მოახვევდა ისეთ გვარებს, როგორიც არის ჩინჩალაძე, მურუსიძე, მიქაუტაძე, გვრიტიშვილი. ანუ სახეები წინა ხელისუფლების თავარი პრობლემისა, როდესაც ლაპარაკი იყო არასწორ მართლმსაჯულებაზე და დღეს არა მარტო ქართული ოცნების დეპუტატები გაგას სახით, არამედ თვითონ ქართული ოცნების მხარდამჭერებიც კი გაოგნებულები არიან, რატომ ახვევს მათ თავს ბიძინა ივანიშვილი აი ამ ოდიოზურ ფიგურებს, რომლებთანაც დაკავშირებულია მთელი უსამართლობა მათი აზრით, რასაც თვითონ ქართული ოცნების მხარდამჭერებივე აპროტესტებდნენ წლების განმავლობაში. და შესაბამისად, მთავარი კითხვა ჩნდება, რომ თუ აი ასეთი ადამიანებისგან დაკომპლექტებულმა უმაღლესი იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ წარმოადგინა დეკემბერში 10 კაციანი სია, რომელიც თვითონ გაგამათ ჩათვალა, რომ მიუღებელი იყო და დაიწყეს სულ თავიდან ახალი პროცედურა და თავადვე საზოგადოებრივი ზეწოლით, მათ შორის ჩვენი ევროპული საქართველოს კრიტიკის ფონზე თქვეს, რომ არა, ამ სიას არ მივიღებთ. როგორ შეიძლება დღეს მათ მწვანე აუნთონ ისეთ პროცედურას, რომელიც იგივე ადამიანებს, იგივე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს
იგივე მიქაუტაძეს, იგივე გურიტაშვილს, რომელიც პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ, იგივე მურუსიძეს და იგივე ჩინჩალაძეს მისცენ შესაძლებლობა, რომ პრაქტიკულად მათ დააკომპლექტონ უზენაესი სასამართლო და აქვე ვიტყვი, როგორ ეძლევათ მათ ამის შანსი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ისევ ეს ოდიოზური ფიგურები არა უბრალოდ დააკომპლექტებენ, არამედ კარგახნით ჩააცემენტებენ და ჩააბეტონებენ ამ სახელებსა და გვარებს, ამ ადამიანებს, რომლებიც დღეს რომლის სახელი ყველამაც ჩვენ დაწუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კანონ პროექტი, რომელსაც ჯერ არა აქვს კანონის სახე, მესამე მოსმენი დარჩა, იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ თქვენ რასაც უწოდებთ კლანს, ანუ რასაც არ ეთანხმება ხელისუფლება, მისცეს შესაძლებლობა, რომ ეს აბსოლუტურად, ადამიანები, არასასურველი ადამიანები ოპოზიციისთვის, რომელიც თავის დროზე სასურველი იყო თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს, მოხვდნენ სასამართლო სისტემაში. აბსოლუტურად და ჩვენ ვნახავთ და ვენეციის კომისიამ ეს ვერ დაინახა ბატონო ზურაბ ამის დაინახა და სწორედ ამიტომაც ახლა გეტყვით ვენეციის კომისიამ რომ დაინახა მიტომაც გასცა ის რეკომენდაციები რომელიც ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილმა არ მიიღეს და არ გაითვალისწინეს და ჩამოთვლის შემდეგს ვენეციის კომისიამ თქვა რომ არ შეიძლება ამ პოლიტიკურმა გუნდმა თლიანად დააკომპლექტოს უზენაესი სასამართლო რომელიც გაგრძელდება მომდევნო 20-30 წლით და ამიტომ არის მათი მთავარი რეკომენდაცია ის რომ მოხდეს ნაბიჯ დამტკიცება. ჯერ ერთი პროცედურას თუ წარმოვიდგენთ, ანუ თუ ეს არის მართლა გამჭვირვალე ხანგრძლივი პროცედურა, რომ საზოგადოებამ თვალი ადევნოს თითეული უზენაესი სასამართლოს მოსამართლის დამტკიცებას, მაშინ ეს ისედაც დროს დაიკავებს, რომ თითო სესიის განმავლობაში 3 მოსამართლე დამტკიცდეს. და შესაბამისად ვენეციის კომისია ამბობს, რომ ამ პარლამენტმა ნახევარი ვაკანსია შეავსოს, ხოლო ნახევარი დატოვოს მომდევნო პარლამენტისთვის. ეს ერთი ეს თავარი რეკომენდაცია იყო? მეორე, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის. პოლიტიკურ რეკომენდაციებში იყო, თუმცა მთავარ რეკომენდაციებს სამართლებრივიც არის, იმიტომ რომ დაკავშირებულია თვითონ პროცედურასთან. თუ პროცედურა იქნება გამჭვირვალე და ისეთი, რაც დროს აუცილებლად დაიკავებს, რომ აბსოლუტურად მთელი საზოგადოება ჩაერთოს არა მარტო პარლამენტარები, არამედ და ეს ცალკე საკითხია კიდე პარლამენტის სამუშაო ჯგუფის ისე დაკომპლექტება, რომელმაც უნდა მოიცვა სახალხო დამცველის ოფისი, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ ნამდვილად შემოწმება თითოეული კანდიდატის იყოს საფუძვლიანი, ეს ნამდვილად დროს დაიკავს. მაგრამ მთავარი რეკომენდაცია არის ის, რომ როგორ თვითონ იუსტიციის უმაღლესი საბჭო, როდესაც ის გარკვეულ პროცედურებს გადის, როგორ იღებს გადაწყვეტილებას. აქ არის მთავარი რეკომენდაცია, ეს არის ისინი დღეს მიიღებენ ხმებს, ფარული კეჭისყრა იქნება, როცა თითოეულ კანდიდატზე მიიღებენ გადაწყვეტილებას. ხმის ფარულობა, მე ვიცი ამაზე გაგას პასუხი, რომ 2013-ში იყო ვენეციის კომისია და აქვე მას უსვამ შეკითხვას ეხლა რა ცდება ვენეციის კომისია, როცა მოითხოვს, არა მარტო ვენეციის კომისია, არამედ ეუთოს ადამიანის უფლებათა ოფისი, ოდერი მოითხოვს, რომ კეჭისყრა ღია იყოს და მე გეტყვით, რატო ითხოვენ ისინი ამას. მოდით, ამ საკითხებს მე მაქვს, ესე ვთქვათ, ჩამოწერილი, რომ ამ საკითხებს მივყვათ შემდეგ უკვე პუნქტობრივად, მაგრამ ჩემ შეკითხვა უფრო მაინც ზოგადი იყო, რა დაგვაკლდა ამ ორი დღის განმავლობაში დისკუსიის სახით. ეხლა მოდით ხელისუფლებას მინდა ვკითხო, ხელისუფლების წარმომადგენელს, ბატონ გიორგის, რომ თავი დასაწყისში ვთქვი, რომ ფორსირებულ რეჟიმში ამას ამბობს ოპოზიცია, სახალხო დამცველმა მოდი და მაინც რატო ეჩქარება ხელისუფლებას ამ კანონთან დაკავშირებით, რომ დასრულდეს, ესე ვთქვათ, პროცესი. კარგით, ამით დავიწყებ, მაშინ სიჩქარეზე მინდა დავისაუბრო და შემდგომ ზურაბს უპასუხებ იმაზე, იმიტომ რომ თავიდანვე ვიტყვი, რომ ის რაზეც მან დღეს ისაუბრა, საერთოდ სიმართლეს არ შეესაბამება და შემდგომ მე ჩემს ეს თქვა პასუხს გავცემ. მაგრამ როდესაც თქვენ საუბრობთ, ეს თქვა თითქოს რაღაც დაჩქარებულ ტემპში მიმდინარეობს. საუბრობს ოპოზიცია, მოდით ამას. ხო, ანგნებავთ ოპოზიცია. ხო, ანუ კითხვა იყო ესეთი, ანუ ესე იგი, რაზე არის საუბარი? ჩვენ დღეს გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ ერთი მხრივ სიჩქარეში არ უნდა დავაზიანოთ ის, რომ მივიღოთ ძალიან გამართული და კარგი კანონმდებლობა, რომელიც შედეგად მოგცემს იმას, რომ მოსამართლეები, რომელიც აი ამ პროცესის შედეგად იქნებიან არჩეული, იქნებიან კომპეტენტურები, საზოგადოებაში იქნება მათ მიმართ მაღალი ნდობის ხარისხი და იმავდროულად არ უნდა დავაზიანოთ ის სიკეთე, რასაც ქვია მართლმსაჯულების განხორციელება და დღეს რა მდგომარეობა უზენაეს სასამართლოში, მოკლედ გეტყვით ამას. დღეს უზენაეს სასამართლოში არის 10 მოსამართლე, ივნისში რჩება
7 მოსამართლე და დაახლოებით 5000 საჩივარია შესული. ამ 5000 საჩივის უკან არის რამოდენიმე 10000 ადამიანი თუ მეტი არა, რომლებიც ელოდებიან თაქმის საქმის განხილვას და უზენაეს სასამართლო ამ გამოწვევის წინაშეა, რომ არ არიან მოსამართლეები. ეხლა ორ კვირაზე არ არის კიდევ საუბარი, ესეც არასწორად არის, ესე თქვა, ინტერპრეტირებული. ორი კვირით გადაწევაზე ან კი არ არის საუბარი. საუბარი იმაზე, რომ პროცესმა შეიძლება გადაიდოს თვეებით. თუ ჩვენ ამ ზაფხულში ვერ მოვასწრებთ აი ამ სესიაზე ვერ დავასრულებთ თუნდაც ნაწილის უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების არჩევას. იმიტომ რომ ეს ორი კვირა რეალურად რაზეც საუბრობენ, ორი კვირა არ არის. მიზანი კანონის მიღება ხომ არ არის? ანუ კანონის შედეგად ის პროცედურა რაც არის, ის უნდა დასრულდეს, ხო ესეა? ეს პროცედურა არის ის, რომ მოსამართლეები უნდა ავირჩიოთ, რასაც მინიმუმ 3 თვე მაინც სჭირდება კანონის მიღება. ამ კანონის მიღების მიზანიც ის არის, რომ ჩვენ მივიღოთ გამართული სასამართლო სისტემა, ხო? ანუ თავარი მიზანი კანონის მიღების არის, რომ კონდეს ისეთი სასამართლო სისტემა, რომელსაც უფრო მეტი ნდობა ექნება და ისეთ მოსამართლეებს ამტკიცებს, რომელიც ჩვენს დობას დაიმსახურებენ. ხო, პრობლემა რაშიც არის, რასაც ოპოზიცია გედაება სწორედ ის არის, რომ ამ კანონ პროექტით, რომელსაც იღებს ხელისუფლება, დაჩქარებული წესით, როგორც ოპოზიცია ამბობს, თქვენ აძლევთ შესაძლებლობას, რომ ეგრეთ წოდებული კლანი, ეგრეთ წოდებული გავლენიანი მოსამართლეები კიდევ უფრო გაძლიერდნენ სასამართლო სისტემაში. კიდევ 4 თვეა დაახლოებით ეს პროცესი მიმდინარეობს და კიდევ მინიმუმ 3 თვე გაძლიერდება. დაჩქარებას თავი დავანებოთ. კი ბატონო, კანონი იძლევა თუ არა მის შესაძლებლობას? რატო არ იძლევა მის შესაძლებლობას? ესე იგი, აი ის მოსაზრება ხარ რომელიც მოვისმინე, აი 3 სიტყვით დავახასიათებდი ამას. ეს არის პოპულისტური, არაკომპეტენტური და კომიკური ის პოზიცია, რაც ახლა ზურაბმა დააფიქსირა. ძალიან მარტივად გეტყვით რატომაც. პოპულისტური იმიტომ, რომ ეხლა რომ მოგვესმინა ჩვენ ზურაბისთვის, შეიძლება ვინმეს ეფიქრა, რომ ამის მურუსიძე ავირჩიოთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლედ. სიამოვნებაში სხვა საკითხზე იყო საუბარი, კანონ პროექტს ვიღებდით, რომელიც არის ძალიან გამართული ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან შესაბამისობაში და უბრალოდ პოპულიზმი ნაში მდგომარეობს და თემით манипуლირება ხდება ოპოზიციის მხრიდან. უბრალოდ ცდილობენ საზოგადოება მოაწყვილონ, შესაბამისში შეიყვანონ რაღაცა თვითონ გამოვიდნენ რაღაცის წინააღმდეგ მებრძოლებად, მაშინ როდესაც ის ფენომენი თუ მურუსიძეა საუბარი თვითონ მათივე შექმნილი არის და ეხა ამით რაღაცას ესე თქვათ манипуლირებენ. ეს პოპულიზმის ნაწილი. არაკომპეტენტურია, იმიტომ რომ სამართლებრივი თვალსაზრისით საერთოდ ვერაფერი ვერ მოვისმინეთ მათგან არგუმენტები. ის კანონ პროექტი, რომელიც მათ წარმოადგენს, აი მე ვიტყოდი, რომ უბრალოდ როგორც სამართლებრივად რო შეხედოთ, არის სამარცხვინო, რაც ფაქტიურად ვენეციის კომისიის დასკვნითაც კი დადასტურდა. იმიტომ რომ რაზეც ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ეს სირცხვილია უბრალოდ კანონ პროექტში ამის ჩაწერა, იმიტომ რომ არაკონსტიტუციურია ნორმა და ბუნებრივია ამის საწინააღმდეგო პრინციპები ჩავდეთ ჩვენ კანონ პროექტში, ვენეციის კომისიას ამაზე ერთი შენიშვნაც არ ქონია. ანუ ირიბად ეს ნიშნავს იმას, რომ რასაც ვამბობდით, მათი ესე ვთქვათ, სამარცხვინო კანონ პროექტის ესე ვთქვათ, წარმოადგენს ჩემი შეფასებით, ვენეციის კომისიამ თქვა, რომ კი ესეა ყველაფერი. და კომიკური რატომ არის, იცით, ეხლა ბატონო ზურა, აი მართლა ჩემთვის მართლა გაუგებარია, რომ მაშინ როდესაც ეხლა თქვენ მელაპარაკებით მურუსიძეზე, თქვენ ის გუნდი, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, როდესაც ხელისუფლებაში იყავით, 3ჯერ შეცვალეთ გირგვლიანის თემაზე კანონი. იმისათვის, რომ გირგვლიანის მკვლელები, ესე ვთქვათ, მარცხაჯულებას რაღაცნაირად გვერდი აერიდა და კომფორტულად ყოფილიყო შემდგომ საჯარახტის დაწესებულებაში. ეხლა თქვენ როდესაც ლაპარაკობთ, აი არ ვიცი, რისი წარმოდგენა გინდა და რა გინდა საზოგადოებას მოაჩვენოთ, ეს უბრალოდ იმდენად ცინიკურია, რომ აი ჩემთვის კომიკურად იქცა ყველაფერი ესეთი სიტუაცია. ეს არის რეალობა. მოდით ეხლა ამ თემებზე საუბრისას ჩვენ ეხლა მოდით ვწდებით ამ კონკრეტულ საკითხს, რაზეც შევიკრიბეთ, ხო, დღეს ვენეციის კომისიის რეკომენდაციებიდან გამომდინარე. მორალური წილი ამ საკითხთან დაკავშირებით, გირგვლიანის საკითხთან დაკავშირებით, ეს ცალკე თემა და ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და თუ დაგვრჩებათ, რომ კი ბატონო ვისაუბროთ, მაგრამ ჩვენ ეხლა ვსაუბრობთ იმაზე, ეს კანონ პროექტი, რომელშიც არის გათვალისწინებული ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, ოპოზიცია ამბობს, რომ არასრულად, მაგრამ ხელისუფლება ამბობს, რომ სრულად დააზღვევს თუ არა სასამართლო სისტემას, რომ არ მივიღოთ გავლენიანი მოსამართლეების ჯგუფი სასამართლო სისტემაში. თქვენ ამბობთ, რომ დააზღვევს, ხო? ესე ამბობთ? ოპოზიცია ამბობს, რომ არა. ჭირდება კონკრეტული არგუმენტები თქვენი, ესე ვთქვათ, მოსაზრების გასამყარებლად. გეტყვით, უბრალოდ
პირველი ვიტყვი რომ რა კი ბატონი გაგა თვითონ შეეხო თვითონ მურუსიძეს და როგორც მისი საუბრიდან გავიგე მურუსიძე მისთვისაც მიუღებელია მიუხედავად იმისა რომ ბიძინა ივანიშვილი თავის ცნობილ ვიდეოში თავის სახლში გადაღებულში მურუსიძე გვერდში დაიყენა და მთელ საზოგადოებას წარმოუდგინა როგორც ანგელოზი ამის მიუხედავად მინდა გითხრათ და ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით რომ ეს ყველაფერი სწორედ მურუსიძისთვის, ჩინჩალაძისთვის, გვრიტიშვილისთვის და მიქაუტაძისთვის და სხვებისთვის კეთდება ერთი და მეორე გაგა ჩემო კარგო მინდა გითხრათ რომ გვირგვლიანი უმძიმესი ლაქაა წინა ხელისუფლებისთვის მაგრამ იქიდან გაკვეთილის ვერ გამოტანა და იმ მოსამართლეების საშვილიშვილოდ ეხლა სასამართლოში დატოვება ეს არ შეცდომება არც დანაშაული ეს არის პრაქტიკულად ამ ქვეყნის მომავლისა და შვილების წინაშე ჩადენილი უმძიმესი ცოდვა იქიდან გამომდინარე რომ თქვენ სრულად გავთ გაცნობიერებული რომელ ადამიანებზე ვსაუბრობთ. ეხლა როგორ ექნებათ მათ ტექნიკურად საშუალება? ასეთი სისტემა არსებობდა თქვენი ხელისუფლების პირობებში, ამ ადამიანების დაშვება, დატოვება სასამართლო სისტემასთან კატეგორიულად მიუღებელი. ანუ ამას აღიარებს თქვენი გუნდი? ევროპული საქართველოს ჩვენ წარვადგენთ კანონპროექტი, რომელიც ამბობს, რომ ნებისმიერი მოსამართლის გადაწყვეტილება, რომელიც გასაჩივრდა საერთაშორისო სასამართლოებში, მათ შორის სტრასბურგის სასამართლოში, მათ შორის გააკეთა შეფასება ეუთოს ადამიანის უფლებათა ოფისმა და იქ გაკრიტიკებულია კონკრეტული მოსამართლის გადაწყვეტილება ეს არის იმ ტიპის მინუსი რომ მოსამართლის მიერ მიღებული ასეთი გადაწყვეტილებები არის ისეთი მინუსი რომ ეს მოსამართლე არ შეიძლება უვადოდ დაინიშნოს მაგრამ ეს ერთ-ერთი კრიტერიუმია რასაც ჩვენ ევროპული საქართველოს ვამბობთ ჩვენს წარდგენილ ვერსიაში იმასთან დაკავშირებით თუ როგორი ფილტრი უნდა დავაყენოთ იმისათვის რომ ეს კლანი ვერ მოხვდეს სასამართლოში. ეხლა ტექნიკურად როგორ მოხვდებიან იმ კანონპროექტით, რაც ქართულმა ოცნებამ გუშინ დაამტკიცა. რომელი რეკომენდაცია არ გაითვალისწინა მაშინ ეს? პირველი ეს არის ფარულობა. ვენეციის კომისიამ და ეუთოს ადამიანის უფლებათა ესე იგი ოფისმა თქვა, რომ აუცილებლად კენჭისყრა უნდა ჩატარდეს საჯაროდ. რატო? იმიტომ რომ ეს კლანი როგორც აბსოლუტურად ყოველგვარი პროცედურის გარეშე დეკემბერში უბრალოდ აი ეს ფურცელზე დაწერეს გვარები და გამოაგზავნეს პარლამენტში ეს კლანი ეხლა ფარული კენჭისყრით ზუსტად ერთმანეთს უყრიან კენჭს და შესამაბისად ჩვენ არაფერ ცვლილებას არ მივიღებთ. მეორე, რასაც ითხოვს ასევე ვენეციის კომისია, რომ თითოეული გადაწყვეტილება იყოს დასაბუთებული და დაფუძნებული იყოს ქულების სისტემაზე. იმ 4 საფეხურიან პროცედურაში, რომელიც ქართულმა ოცნებამ წარმოგვიდგინა, ქულების სისტემა არის ერთ-ერთ ეტაპზე ვთქვათ, მესამე ეტაპზე, მაგრამ წარმოიდგინეთ რა ხდება ფარული კენჭისყრის დროს შეიძლება იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ისე უყაროს კენჭი, რომ მაღალქულიანი დაბლა მოახვედროს, დაბალქულიანი მაღლა მოხვდეს და მაინც დაბალქულიანი გამოვიდეს შემდეგ ეტაპზე პარლამენტში დასამტკიცებლად. და ბოლოს ეტაპებზე, გარდა პირველი ეტაპისა, რომელიც უბრალოდ ასაკს ეხება და დიპლომის წარმოდგენას, არც ერთ სხვა ეტაპზე, როდესაც სწორედაც რომ დასაბუთებული უნდა იყოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილება, კანდიდატს გასაჩივრების უფლება წაართვა ქართულმა ოცნებამ, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ისე ააგეს ფილტრები, რომ პრაქტიკულად მურუსიძე ჩინჩალაძის კლანი და მე სასამართლოს ამის მერე ვეღარ უწოდებ ჩინჩალაძის სასამართლოს, ეს ბიძინა ივანიშვილის სასამართლო იქნება. ჩინჩალაძე მურუსიძის კლანი აი ამ ხლართებით, რომელიც მათ გუშინ მეორე მოსმენით დაამტკიცეს, ბუნებრივია გაიყვანენ თავის მოდით მივცეთ ბატონ გიორგის შესაძლებლობა სამი ძირითადი საკითხი ჩამოთვალა ბატონ მაზურაბმა, რის გამოც გარანტია იმისა, რომ არ მივიღებთ გავლენიანი მოსამართლეების ჯგუფს სასამართლო სისტემაში, პრაქტიკულად გამორიცხულია. იცით, ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ კანონპროექტი, რომელიც მათ ჰქონდა წარმოდგენილი, ასევე იძლეოდა იმის შესაძლებლობას, რომ იუსტიციის საბჭოსათვის სასურველი კანდიდატები წარდგენილიყვნენ პარლამენტში. ანუ ეს ერთი, ასე ვთქვათ, დემაგოგიის ნაწილი, როდესაც საუბრობენ თითქოს იუსტიციის საბჭო რაღაც ისეთ კანდიდატებს წარმოგვიდგენს, რომელსაც თურმე პარლამენტს არ მოეწონება და მაინც დაამტკიცებს მათ. ნუ ეს რაღაც ზღაპარი, რაზეც არის ხდება, ასე ვთქვათ, არასწორი აქცენტის გაკეთება. ეხლა გავუყვეთ ფარულობა, ქულების სისტემაო და შეცვლილი დამოკიდებულება თქვენთვის რაზე მეტყოლებს ფარულობასთან დაკავშირებით? 2013 წელს ვენეციის რეკომენდაციას ჰქონდა ესეთი რეკომენდაცია, რომ ყოფილიყო ფარული კენჭისყრა და ეს უფრო მეტად დაცვას გახდიდა, ესე ვთქვათ, და დამოუკიდებას გახდიდა სასამართლო სისტემაში მიმდინარე პროცესებს, მაგრამ 2019 წელს ჩვენ შეცვლილი დამოკიდებულება ვიხილეთ ვენეციის კომისიის მხრიდან. თქვენთვის რაზე მიანიშნებს ეს შეცვლილი დამოკიდებულება? თვითონ ფარულობა არის გარანტია იმისა, რომ აი ძალიან მარტივად რომ ავხსნა
ნაკლები გავლენა შეიძლება მოხდეს პიროვნებაზე, რომელიც რაღაც გადაწყვეტილებას იღებს. აი ძალიან მარტივად როდესაც უფრო საზოგადოება გვისმენს და უფრო გასაგები რო იყოს არჩევნებზე რომ მიდის ადამიანი რატომ არის რომ ფარულად აძლევს იღებს კენჭისყრაში მონაწილეობას შედის ხო იქ ესე თქვა სადაც შემოხაზავს მისთვის სასურველ კანდიდატზე იმით ფარულია ეს ყველაფერი იმიტომ რომ მასზე გავლენა ვერავინ ვერ მოახერხებს რაც არ უნდა სულ რომ სოფლიოს იურისტები შეიკრიბონ და თქვან რომ ფარულობა თურმე არ არის ამის გარანტია ესე არ არის როგორც 2x2 4-ია და რამდენიც არ უნდა ილაპარაკო რომ 7-ია ფარულობა არის გარანტია იმისა რომ იყოს მეტად დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიმღები ეხლა უყურეთ მაგრამ ფარულობის ანუ თქვენ მე როგორც მივხვდი გულისხმობთ იმას რომ საზოგადოებისთვის უნდა იყოს ცნობილი რომელმა იუსტიციის რომელიც საბჭოს წევრი რა გადაწყვეტილებას მიიღებს ანუ კონკრეტულ კანდიდატს დაუჭერს ხარს თუ არა ამას გულისხმობთ ხო ამის სასარგებლოდ აი ამის სასარგებლოდ ჩვენ კანონმდებლობაში ჩავდეთ ესეთი რამ არის შეიძლება არც მიგიქცევიათ ყურადღება ამისთვის შეიძლება არც იცით ანუ იუსტიციის საბჭოს წევრს რომელსაც აქვს განსხვავებული მოსაზრება აი მაგალითად საბჭომ დაუჭირა მხარი რომელიღაც კონკრეტულ კანდიდატს და იუსტიციის საბჭოს რომელიღაცა წევრი მას არ ეთანხება მას შეუძლია განსხვავებული მოსაზრება ქონდეს ეს წერილობით ჩამოაყალიბოს ეს გაასაჯაროვოს თქვა რომ მე მას მხარი არ დაუჭირე გამოუგზავნოს პარლამენტს თავისი მოსაზრებები ანუ ამ უფლებით რომ ისარგებლოს ყველა წევრი ეს ხო მარტივი ლოგიკაა ანუ საზოგადოებისთვის ცნობილი იქნება რეალურად ფაქტობრივად ის ვინვის დაუჭირა მხარი ეხლა გასაჩივრება თქვით რომ გასაჩივრების უფლება მოუსწრებო მოდი აი ძალიან მარტივად გეტყვით ძალიან მარტივად ახსნი ყველაფერს აი გასაჩივრება რას გულისხმობს აი თეა თუ შეიძლება თქვენ დაგისვამ ძალიან მარტივ კითხვას გასაჩივრება რას გულისხმობს რომ მაგალითად იუსტიციის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება და რომელიღაც კანდიდატს ხარი არ დაუჭირა წარდგენაზე აი ამის გასაჩივრება რომ შეიძლებოდეს უზენაეს სასამართლოში საკვალიფიკაციო პალატა არის ესეთი სამი მოსამართლისგან შედგება თქვა პალატამ რომ მიიღოს გადაწყვეტილება და იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილებაზე თქვას რომ ეს არასწორი გადაწყვეტილება იყო და მოხდეს ამ კანდიდატურის წარდგენა საქართველოს პარლამენტისთვის. აი ასეთ შემთხვევაში წარმგენი ვინ იქნება თქვენი აზრით? ეს საკვალიფიკაციო პალატა, ხო, ბუნებრივია, იმიტომ რომ იუსტიციის საბჭომ არ წარადგინა, საკვალიფიკაციო პალატამ წარადგინა. მარტივი ლოგიკაა, უყურეთ, კონსტიტუციაში წერია, ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ და რაც არ უნდა მოგწონდეს, კონსტიტუციას ვერ გავცდებით. კონსტიტუციაში წერია ერთი რამე, რომ წარდგენის სუბიექტი უნდა იყოს იუსტიციის საბჭო. არ შეიძლება მისი ეს ამ უფლების შეზღუდვა. აი ამ მარტივი ლოგიკიდან გამომდინარე შეუძლებელია უბრალოდ გასაჩივრების შესაძლებლობა ამის რო არსებობდეს. იმიტომ რომ წარმდგენი უკვე გამოვა საკვალიფიკაციო პალატა და არა იუსტიციის საბჭო. ეს რაც მე ახლა თქვი ეს არის ელემენტარული. ახლა ვინც ყურადღებით მომისმინა ამ დასკვნას ძალიან მარტივად გააკეთებს თავად და არანაირი იურისტობა ამას არ ჭირდება. ანუ რეალურად ყველაფერი არის გათვალისწინებული ის რისი გათვალისწინება შეიძლებოდა და ეს ნიშნავს ერთ რამეს რომ ვინაიდან ვენეციის კომისიის დასკვნები ფაქტობრივად სრულად არის გათვალისწინებული გარდა აი ამ ორისა მეტი ვერც ვერაფერი კიდევ არის ერთი კვალიფიკაცია იმას რაც შეეხებოდა რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ავრჩიოთო არა 10 წლით არამედ ნაკლები ვადითო ეს არ გავითვალისწინეთ იმიტომ რომ კონსტიტუციაში პირდაპირ წერია რომ 10 წლით უნდა აირჩიო არა იქ არ კიდე რამდენიმე სადაო საკითხი რომელზეც ოპოზიცია გედავეთ იგივე უზენაეს იმ ვითარებაში როდესაც ფაქტურად ყველაფერი გათვალისწინებულია გარდა აი იმისა და ახსენი კიდეც ძალიან მარტივად რატომ ბუნებრივია ეს ნიშნავს იმას რომ კანონმდებლობა კანონპროექტი არის გამართული მე ერთი რამ შემიძლია ვთქვა რომ ნამდვილად განსხვავებით მისი თანაგუნდელებისგან კარგია რომ ბატონი გაგა არ ამტკიცებს რომ ვენეციის კომისიის ყველა რეკომენდაცია გაითვალისწინეს ამას ნამდვილად უფასებ მაგრამ დავიწყებ სწორედ იქიდან რომ ყველაზე მთავარი რეკომენდაცია რომ ამ პარლამენტმა მთლიანად არ შეავსოს რეკომენდაცია თქვენ ამას არ ითვალისწინებთ და აქ არგუმენტი გავითვალისწინებთ ხო გაგა აი კიდევ პოპულიზმი და დემაგოგია ზურა რა არ იცით თქვენ ვითვალისწინებთ თუ არა და რატო მე არ გერეოდი გაგა როდესაც საუბრობდი და ამიტომ თუ შეიძლება დავასრულებ ხო აქ ყველაზე მთავარი არის შემდეგი რომ როცა ამბობთ რომ მართლმსაჯულება თუ არ განხორციელდება ამით დაზიანდება ჩვენი მოქალაქეები რომ ეს რაოდენობა არ ეყოფა თუ უზენაეს სასამართლოს ყველაზე მეტად ჩვენი მოქალაქეების ინტერესი ისარგებლონ სამართლიანი სასამართლოს უფლებით დაზარალდება იმ შემთხვევაში თუ უზენაეს სასამართლოში იჯდებიან ჩინჩალაძე მიქაუტიძე მურუსიძე
აქეთკენ მიყავთ პროცესი და თუ თქვენ ამბობთ რომ ეს ხალხი არ იქნება თუ თქვენ არ შეგიძლიათ მე დარწმუნებული ვარ რომ გაგაკახიანს არ შეუძლია დღეს პასუხი გაგვცეს იმასთან დაკავშირებით ვინ იქნება უზენაეს სასამართლოს მოსამართლე იმიტომ რომ როგორც ამ კანონიერი პროექტის ბედი კენჭისყრა რატომაც ჩატარდა გუშინ წინ დილას ბიძინა ივანიშვილთან თათბირი ამასაც ხო ბიძინა ივანიშვილი გადაწყვეტს ეხლა და თქვენ რო არ ახართ ეს 87 დეპუტატი გადაწყვეტილების მიღები ამას მე მგონი დიდი ახსნა არ ჭირდება და ინსტრუქციები გაქვთ რომელი ფერის ღილაკს რომელი დააჭიროთ და მადლობა მაგალითად იგივე ბიძინა გეგიძეს ან ლევან კობერიძეს რომ მათ განსხვავებული აზრი დააფიქსირეს მაგრამ უბრუნდები ისე ვენეციის კომისიის დასკვნებს ხო ის ფარულობაც, დასაბუთების აუცილებლობაც უმაღლეს საბჭოში იუსტიციის აუცილებლობაც ეს კომპლექსში უნდა გასაჩივრების უფლებაც, ხო? ფარულობა მეტაფორები რა თქვი? არა და ავხსნი. ფორმა რას თქვი, იმაში მეტაფორები თუ არა, კონსტიტუციურია თუ არა გასაჩივრება. აგიხსნით, როგორ შეიძლება ამისი კიდევ ერთხელ გეტყვით, ჩემი მოსაზრებით, თქვენ შეგიძლიათ არ დაეთანხმოთ, მაგრამ პირველ რიგში ვიტყვი ფარულობაზე. ვენეციის კომისიას და უბრუნდები ქალბატონ თიას შეკითხვას. ვენეციის კომისიამ თავისი პოზიცია შეცვალა ზუსტად იმის გამო, რომ დაინახა რა, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თქვენი მეშვეობით, ქართული ოცნების მეშვეობით დაეპატრონა სწორედ ეს კლანი ერთ-ერთი საშუალება, არა ერთადერთი, შეიძლება ბოლომდე ეფექტური არა, მაგრამ ერთ-ერთი საშუალება, რომ ეს იუსტიციის საბჭომ საზოგადოების ზეწოლის ქვეშ არ მიიღოს ის გადაწყვეტილებები, რასაც ის იღებს, როგორი გადაწყვეტილებას დეკემბერში მიიღეს, ეს არის ღიაობა, რომ ყველამ დაინახოს ვინ რას უყრის კენჭს. ხო გითხარით, რომ ეს რეალურად ისე ცნობილი იქნება. მაგაზეც გიპასუხებ, დავასრულებ. შესაბამისად, ეს არის ვენეციის კომისია არენდობა პირდაპირ ამ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და თulis რომ კლანია მას დაპატიმრებული. მეორე როდესაც დასაბუთებაზეა ლაპარაკი, შეუძლია გააგრძელოს. იუსტიციის უმაღლეს გააგზავნოს თავისი განსხვავებული მოსაზრებაო. ანუ კენჭისყრა ჩატარდეს ფარულად თქვენ ამბობთ და შეუძლია განსხვავებული. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არ მომერიდება ამის თქმა და ბოდისვიხთი ამ გამონათქვამის, მაგრამ ისეთი უსინდისოების შკრებულია იუსტიციის უმაღლეს საბჭო დღეს არ გულისხმობ ანადონიძეს და ნაზი ჯანეზაშვილს, ხო? ისეთი ხალხია, რომ შესაძლებელია ფარული კენჭისყრით მათ აბსოლუტურად უღირსი კანდიდატები გამოაგზავნონ და თან თვითონვე მიაყრონ თავიანთი განსხვავებული აზრი, ვითომ კარგი ბიჭები ვართო. ესეთი რამ შეიძლება მოხდეს, ისეთ ხალხთანა გვაქვს საქმე. და მესამე ღია კენჭისყრითაც ხო იზამდნენ. აი ლოგიკა არ არის. ღია კენჭისყრა რაშობას არა, არის ლოგიკა და გაგა გეტყვი. არა ლოგიკურს საუბრობ ეხლა და მე დავასრულებ თუ შეიძლება. ნუ მე არ გედებ. უყურეთ რაც ფარულ კენჭისყრაზე საზოგადოება იმას მაინც დაინახავს კონკრეტულად ვინ როგორ უყარა კენჭი. კიდევ ერთხელ მომწ ეს არ არის აბსოლუტური გარანტია რომ ისინი არ მიიღებენ იმ გადაწყვეტილებას რა გადაწყვეტილებას უნდა დეკემბერში მიიღეს. მაგრამ ეს არის გაკვეთილი საზოგადოებისათვის რომ გაითვალისწინოს ვინ როგორ მოიქცა და რომელი კანდიდატი ვის მიერ იყო წარდგენილი. ქართული ოცნების მიერ იყო წარდგენილი, დამოუკიდებელი იყო თავის დროზე პრეზიდენტმა წარადგინა თუ ასე შემდეგ. რაც შეეხება დასაბუთებას კიდევ ერთხელ გეუბნებით. დასაბუთება თან უნდა ახლდეს ქულათა მეშვეობით და თითეულმა წევრმა აბსოლუტურად ღიად და საჯაროდ, როცა ის ქულებს დაწერს ღია კენჭისყრით, უნდა დაასაბუთოს. არა მხოლოდ ის, რატო დაუჭირავ ხალხი, არამედ რატო იმსახურებს ეს კანდიდატი დასაბუთებას. ესეთი პროცედურა თუ იქნება, ეს არის აბსოლუტურად გამართული და ღია პროცედურა, როცა საზოგადოებას ის არგუმენტიც ექნება, გაგაკახიანი ან ზურაბ ჭიაბერაშვილი ან თიას ჭინაო კონკრეტულ კანდიდატს რატო უჭერს მხარს. და მესამე და ბოლო გასაჩივრება. რა თქმა უნდა, თქვენ მართალი ხართ, რომ საბოლოო ინსტანცია კონსტიტუციის მიხედვით უნდა იყოს იუსტიციის უმაღლეს საბჭო. სრულად მართალი ხართ. მაგრამ ჩვენ როცა ვამბობთ გასაჩივრებაზე, არაფერი არ გვიშლის ხელს. გასაჩივრების შემდეგ ეს საქმე დაბრუნდეს ისევ გასაჩივრებული ფაილი თუ შესაბამისი სასამართლო იღებს ამ გადაწყვეტილებას, დაბრუნდეს და ხელახლა იმსჯელოს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ. მაგრამ ეს გასაჩივრებაც ნაკლებად სადაო გახდება თუ კი ჩვენ გვექნება ღია პროცესი, თუ გვექნება ისეთი პროცესი, როდესაც თითოეული იუსტიციის საბჭოს წევრი აბსოლუტურად არგუმენტირებულად ასაბუთებს თავის გადაწყვეტილებას, გასაჩივრების საჭიროებაც ისნება. ანუ კომპლექსში ეს ყველაფერი რეკომენდაციები, რომელსაც არასრულებთ ვენეციის კომისიამ და ადამიანის უფლებათა ოფისმა ეუთოდან, გასა ზუსტად იმიტომ, რომ აბსოლუტურად არა აქვს ნდობა ქართულ ოცნებას და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. ასე პირდაპირ დასკვნაში ჩვენ ვერ ვკითხულობთ, რომ არა აქვს ნდობა, თქვენ ფიქრობთ, რომ ის კონკრეტული მინიშნებები, რომელიც პოლიტიკურ რეკომენდაციებში
გუნდებში იყო ამის საფუძველს იძლევა. აბა ფარულობიდან ღია კენჭისყრაზე რატო გითხრას მეორე საკითხი იყო მოსამართლეებთან დაკავშირებით პოლიტიკურ ესე ვთქვათ რეკომენდაციებში რომ არ მოხდეს ყველას გამწესება მომავალ საპარლამენტო არჩევნებად ანუ ნაწილის დანიშვნა ახლა მოხდეს ნაწილის დანიშვნა შემდეგ ეს რისი მანიშნებელია ხელისუფლების აუცილებლად ახლა ამაზე გიპასუხებ მაგრამ აი ეს უნდობლობის მომენტს უფრო ამძაფრებს თუ არა როგორც ამბობს ოპოზიცია კანონ პროექტის უკვე ისეთ დეტალებზე საუბრობთ ანუ იმდენად დაიხვეწა კანონ პროექტი რომ ფაქტიურად აი სათქმელი რო აღარაფერი დარჩათ აი როგორ გითხრათ აი ისეთ დეტალებზე არის უკვე საუბარი და შეიძლება წვრილმანი არ მინდა თქვა მაინც კანონ პროექტზე რომ აი როგორ გითხრათ ხავზე მოკიდებას გავს შეიძლება ვიფიქრო აი მათი პოზიცია ოპონენტების პოზიცია იმიტომ რომ შეგიძლიათ მითხრათ აი ძალიან თუ შეგიძლიათ მითხრათ თუ არა და გავაგზავნებ შეგიძლიათ მითხრათ ერთი სახელმწიფო ჩვენს გარშემო კი არა ევროპაში კი არა მსოფლიოში სადაც უფრო გამართული კანონმდებლობა არის ვიდრე ჩვენ ახლა ვიღებთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს არჩევით სახელმწიფოდ მითხარით მარტო თუ შეგიძლიათ არა უნდა ავხსნა რას გულისხმობ აი მაშინ ანუ სახელმწიფოს ვერ მეუბნები არა გეუბნები მე სახელმწიფოს მეუბნები უყურეთ კანონი არა ჩემი დროა და ნუწამართო ეს დემაგოგია არის ეს კითხვა თუ სახელმწიფოს მე გამოციფასო კი ბატონო ხო ეხა რაც შეეხება იმას თქვენ კითხეთ ხო პოლიტიკური რეკომენდაცია ნაწილობრივ დანიშვნის შესახებ მოსამართლეების ანუ უყურეთ დღეს ზურა საუბრობდა და მე ვთქვი რომ აი ესეც არის თქო საზოგადოების შეცდომაში შეყვანა თქო ამას აკეთებ თქო იმიტომ რომ ისეთ თემებზე აკეთებენ აქცენტს რაზეც საერთოდ არ არის მსჯელობა საერთოდ არ არის მსჯელობა მურუსიძის და ჩინჩალაძეს არჩევა რა შუაშია რა კავშირშია ამ კანონ პროექტთან ეგ საკითხი თუ დადგება დღის წესრიგში და მე იმედი მაქვს რომ არ დადგება ეს გველი 3 თვის მერე დაახლოებით. როდესაც ამ კანონ პროექტს მივიღებ და ნუატყვილებ მოსახლეობას და ნუ შეყავთ საზოგადოება შეცდომაში ძალიან გთხოვთ. იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ ვიღებთ სწორ გადაწყვეტილებებს, არა პოპულისტურ გადაწყვეტილებებს. პოპულიზმის წინააღმდეგ სიარული რთულია, მაგრამ ეს პასუხისმგებლობა ჩვენ გვაქვს. მაგრამ როდესაც პოპულიზმს დაიწყებთ, უნებრივია მე ამას აუცილებლად ვიტყვი. აი რატომ ამბობ კიდევ ამას? იმიტომ რომ აი დღეს მაგალითად ზურამ თქვა რომ არ გაითვალისწინესო. ანუ ესე იგი საზოგადოებას როგორ წარმოუჩინა სურათი რომ თითქოს კანონში უნდა დაგვეწერა ჩვენ რომ მოხდებოდა ნაწილის ეხლა არჩევა, ნაწილის მეორე დარჩევა. ეხლა ამას ნებისმიერი იურისტი გეტყვის რეგლამენტში ჩაგეწერა. ვიტყვი ზურა. ნებისმიერი იურისტი გეტყვით რომ ეს არის არაკონსტიტუციური. არ შეიძლება ამის ჩაწერა, როდესაც კონსტიტუციაში ესეთი შეზღუდვა არ გაქვს. მაშინ კონსტიტუციაში გარდამავალდებულებებში უნდა რამე მსგავსი ჩაგვეწერა და თუ შევსვით 10 კონსტიტუციას კი ბატონო ჩავწეროთ. ამის ჩაწერა არ შეიძლებოდა. ანუ ლოგიკურია რომ ჩვენ კანონში არ დავწერეთ. თქვენ არ იცით ჩემი პოზიცია და საზოგადოებას ატყვილებთ რომ აი აპირებენ ამ პოზიციის არ გაზიარებასო. ხომ არ იცით ეს არა რატომ ამბობთ ამას ამას ხო დრო გვაჩვენებს და მომავალი გვაჩვენებს თვითონ ამიტომ ამაზე ზოგადად ეს ხელისუფლების მხრიდან ეს როგორი რეკომენდაცია იყო იცით აი ხელისუფლებამ უნდა მიიღოს პოლიტიკური ნება უნდა გამოამჟღავნოს რომ უბრალოდ არ აირჩიოს არ დააკომპლექტოს მთლიანად უზენაეს სასამართლო ამაზე რა თქმა უნდა იქნება მსჯელობა და საზოგადოების ესეც მაინც ცნობილი გახდება მაგრამ მოკლედ უპასუხებ იმას და უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და თან უნდა შევაჯამოთ ჩვენი ასე ვთქვათ საუბარი ჯერ იმ ქვეყანასთან დაკავშირებით. კარგად უნდა გვესმოდეს საქართველოს მოქალაქეებს, რომ კანონი არ არის ის, რაც დაწერილია ფურცელზე. დიდი მნიშვნელობაა კანონის აღსრულებას და დარწმუნებული ვარ ჩვენს ბევრ მაყურებელსაც და თავად ბატონ გაგასაც ნანახი აქვს მაგალითად როგორ ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში უზენაესი სასამართლოს მოსამართლის დამტკიცების პროცედურა, როდესაც თვითონ ამერიკის სენატში იურიდიულ კომიტეტში საათები, დღეები გრძელდება თვითონ კანდიდატის მოსმენა, მაგრამ პროცესი რამდენ თვიანია. სულ ბოლოს კავანო მაგალითად ივლისში წარადგინეს და მოსმენა ჩატარდა როდის? ოქტომბერი იყო თუ ნოემბერი, მხოლოდ იმიტომ რომ რამდენიმე თვე მრავალი შემოწმება და პროცედურა გაიარა ამან. და ეს არის ჩემი პასუხი. პროცედურა უნდა იყოს აგებული და თუ ჩვენ კენჭისყრა იქნებოდა აგებული ღია დასაბუთების პრინციპით, მაშინ ბუნებრივად თვითონ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში იქნებოდა
გამჭვირვალე და ხანგრძლივი პროცედურა, როცა ფილტრი იქნებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში წარდგენის პროცედურა ესე არის როგორც პრეზიდენტი გადის იმ პროცედურას, რაც ახლა უნდა აუცილებლად FBI checks გადის აბსოლუტურად FBI checks არ ვიძახი, მე ვიძახი კანდიდატებთან საჯაროდ ხდება გასაუბრება, ვიდრე წარდგენა მოხდება და ის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ ინტერესთა ჯგუფები ერთი წამით ახლა მაგაში მაიხოვს და დავასრულო. ამაზე აუცილებლად უპასუხებ კიდევ მე დავასრულო. და უნდა დავასრულოთ ბატონო, იმიტომ რომ მე ვასრულებ, მაგრამ მოდით რა კი ვასრულებთ. შეჯამება არის ასეთი. დღეს მე ეჭვიც არ მეპარება გაგას გულწრფელობაში იმასთან დაკავშირებით, რომ მას არ უნდა როგორც სუციზმაში ვერ წარმოიდგენდა, რომ ეხლა იმ კლანს მოუწევდა კანონის კარნახი ბიძინა ივანიშვილის გავლით. აი ამ დეპუტატებისთვის და სხვა შორის გაგას იურიდიულ კვალიფიკაციაში მე ეჭვი არ მეპარება, ამას ვერ წარმოიდგენდა, მას არ უნდა დღეს დაუშვას იმის წარმოდგენა, რომ აბსოლუტურად ის კანდიდატები მოვლენ ისევ მასთან, რომელიც დეკემბრის 10 კაციან სიაში იქნება. მაგრამ პრობლემა, ჩემო გაგა, მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ ბიძინა ივანიშვილმა ამ კანონ პროექტის მხარდაჭერით ისეთი მორალური რუბიკონი გადაგალახინათ ეხლა, იმიტომ რომ ლევან კობერიძემ და ბიძინა გოგიძე არ იყო მარტო ვინც ჭმუნავდა ამ კანონ პროექტის მიღებაზე, უამრავი დღესაც თქვენი მხარდაჭერია, რომელიც ძალიან კრიტიკულად უყურებს ამ მინდა გითხრათ, ბიძინა ივანიშვილი ვისაც წარმოგიდგენთ, ყველას დაუჭერთ იძულებული იქნებით, იმიტომ რომ თქვენ ისეთ მორალურ კომპრომისზე წახვედით კლანთან უკვე. კარგი, ბატონ გიორგიდან უნდა დავასრულოთ. რიტორიკა ესეთ უწოდეთ ახლა ამას პოპულიზმი და დემაგოგია. მეგონი ვენეციის კომისიაც, ანუ როდესაც კანონ პროექტს ვიღებთ, რომელიც არის გამართული და მათ შორის ეს ჩანს თუნდაც ვენეციის კომისიის დასკვნიდან გამომდინარე, იმიტომ რომ დასკვნის ძირითადი ნაწილი გათვალისწინებულია. რაც არ არის გათვალისწინებული, ისიც თქვი არ არის გათვალისწინებული თქო, ხო? მაგრამ კიდევ ერთი რაღაც, აი უყურეთ არასწორად რა სურათის დახატვა ხდება. გეგონება იუსტიციის საბჭო ვისაც წარმოადგენს, აი ეს უკვე არჩეულია რა. ანუ ამერიკის შეერთებული შტატები, როდესაც ახსენა ზურამ, იქ ფაქტურად პროცესი იწყება, აი ეს ღია და საჯარო პროცესი, რასაც ქვია და საკომიტეტო განხილვები და კითხვები, ეს იწყება პარლამენტის ეტაპზე, სენატის ეტაპზე. საქართველოში, საქართველოში იქნებიან კი NGO-ების არიან, როგორ არა, ეს თუ არ იცი, ესე იგი კანონი არ არის, თუდაც აგიკითხია. საქართველოში ეს პროცესი იქნება იუსტიციის საბჭოში და პარლამენტში ყველა მოსამართლე, რომელიც არის უზენაეს სასამართლოში დღეს არჩეული, ყველა საკომიტეტო მოსმენა გავლილი, ყველა განხილვა იყო საჯარო. რატო არ იღებდით ამაში მონაწილეობას? ეს ძალიან შორს ბატონო. არა, იმიტომ რომ არასწორი, აი რაზეა საუბარი? მთელი ამ ხნის განმავლობაში ვარ იმით დაკავებული, რომ არასწორი ინფორმაცია, რომელსაც ეხლა ბატონი ზურაბი აწვდის საზოგადოებას და ეს ხდებოდა გუშინ მთელი დღის განმავლობაში, არასწორი შეფასებები. ვენეციის კომისია არასწორია, ეუთოს ოფისი არასწორია, პოლიტიკური ოპოზიცია არასწორია, ყველა არასწორია, გამოდის მარტო ხართ მარტო. თავარი არის ეს, ანუ საზოგადოებამ უნდა გააკეთოს დასკვნები. საზოგადოებამ უნდა გამოიტანოს სწორი დასკვნები. პროცესი გველის წინ იუსტიციის საბჭო კანდიდატის რო წარდგენს ერთია და პარლამენტში ეს პროცესი გრძელდება. პარლამენტი არის რეალურად საბოლოოდ ყველაფრის გარანტი, როგორი მოსამართლეები იქნებიან არჩეული. ამიტომ მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ თავარია რომ კანონი არის გამართული, ვერც ერთი სახელმწიფოს ვერ დამისახელებს, სადაც ესეთი დეტალიზებულია ეს პროცედურა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ კანონის შედეგად და რა თქმა უნდა პოლიტიკური ნებიდან გამომდინარე, რომელიც ხელისუფლებას აქვს, ჩვენ გვეყოლება ძალიან კარგი უზენაეს სასამართლო დაპრობლემები. ძალიან დიდი მადლობა გიორგი კახიანი, ზურაბ ჭიაბერაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები, გმადლობთ. ვიდრე რეკლამაზე გავალთ, რეკლამას გამოვაცხადეთ ერთი ცრუ ინფორმაციის შესახებ უნდა გაცნობოთ, რომელიც რამდენიმე წუთში ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ეთერში გავა და ჩვენ მას მოვისმენთ. მარტვილში რამდენიმე დღის წინ არასრულწლოვანმა ბიჭმა თავი მოიკლა. სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-მა მოამზადა რეპორტაჟი, რომლის ანონსიც უკვე გავიდა მათ ეთერში და სადაც ნათქვამია, რომ 15 წლის ბიჭმა თავი შიმშილის გამო მოიკლა. ოჯახის წევრები და ნათესავები რუსთავი 2-ს სიცრუეში ადანაშაულებენ. დღეს სოფელში ჩასულ იმედიის წარმომადგენლებს ოჯახის ახლობლები უყვებიან, რომ მამა შულზე ზრუნავდა, თავს ისინი სოციალური დახმარებით იჩენდნენ და პარალელურად მამა მუშაობდა კიდეც. ოჯახის წევრები მოითხოვენ არ მოხდეს ამ თემით მანიპულირება. რუსთავი 2 ჯგუფი, რომელიც ჭირესუფალთან დღესაც ჩავიდა, არ შეუშვეს. ეს ვიდეო მასალა ჩვენ ცოტა ხნის წინ მივიღეთ, ქრონიკა ამ თემას ხვალაც მიუბრუნდება. აქვე გეტყვით, რომ რუსთავი 2-ის დღის განმავლობაში იძულებული გახდა ანონსი შეეცვალა კიდეც. მინდა მამამ თქვა პრეტენზია და რასაც ეს მეცეთ იმას გავდა. პრეტენზია და დასაგნეს კი არ გიჩვენს, შუშტირი ვარ და გაინტერესებს.
ეგ უკვე შენი საქმე არა, ქალბატონო, შენ დედა ხარ, შვილს შენ დირექტორი, შენ დინაცები, გესმის ხო და მაგი არის. პოლიციაში იყავი, ხაი. გამანები რა თავი რა. პოლიციას მიმართ. არუნა ჩაწერა და რატო იგიგე? თვიო. ხალხი შემოვხალხი არა ხალხი შემოვსპანაში. რას ნაგლო? აგლები და მეყულიები რო ხარ ვიცი. გასაგები შენ ვიხარ მითხარი? დინარი ჩემი გიძაშვილია რა გინდა? ზუსტად ის მითხარ ჩვენ ხო არ მოგწევთ ეს ამბავი რა ჩვენ. ეხლა მითხარი. ჯო სიუჟეტ როდი შედავაჩუნა და აწევ ზემოთ შიმშილი. რატო და ჩარტი ახლა ჩარტა მომისმინე. აგერ ჩართული მაგრამ მითხარი. მომისმინე შიმშილიდან მოკლა გოშილ ხო გიწერი ასე. გაჩვენება ახლა მოგიგდე. ხდაი მარტო გამეიღე ფეისბუქიდან აღარ დადუე. არ გოუვიდათ. მაგი პოლიციაში მიბრძანი ქალბატონო და თუ რამე არსებობს გაგაცნობეთ. სათანადო ორგანოები გესმის? მაგ შენი საქმე არა, შეგაკეთე შენ. ბეჭო, ნუ აძლევ თქვა. ჩვენ ალბათ დამძადი საქმე დამძადი არ უნდა ეგი არა დადი გარალი გარალმა გარალი არ უნდა ყოველდღე გამგე არ მაინტერესებს გარალი არ მაინტერესებს გარალი გარახოთ მაგალები გარახმა მე ტყულიები ხარ ტყუილი რა გარახოთ მაგალები დაგიდა ჩალა ბატონო მობზარდი დადი გაჭაკიდა და რა განგებელი გამარები ხალხო ბატონო მომეცი პასუხი მობზარდი რატო გადამიღე ეს ადამიანი იასმინ იმას უღებს ხელი არ მოხდე რაზე მიხვედი რაზე ელაპარაკე გამგებოს რაზე ელაპარაკე ვინა გამგები საერთოდ გამაგებია სამიდექი შენ შემოსვამდი აქ დავა ყველაფერს იტყულები ყოველ წუთში აი ამაერი ტყულები ეს ხალხი მისქნათ მოიყვანეთ სხვა ტელევიზიების ჩასაწერად რომ არ ყოფილიყო თითქოს და ესეთი მსგავსი პირობები გეგადრებათ ბატონოემა ვინ მოვიყვანეთ პანაშვიდიად ეს და ხალხი არის მეზობლები როგორ გეგადრებათ ვინ მოვიყვანეთ ეს ხალხი თქვენ ხო მოიყვანეთ ეს ხალხი პანაშვიდი არიან მოსულები და მეზობლები არიან როგორ გეგადრებათ ტელევიზიები მოვიდან როგორ თქვენ აი უცხოს ვის ხედავთ უცხოს როგორ თქვენ მობრძანდით ისე მობრძანდა ყველა ტელევიზია ეს უხერხულობის ადგილი მე ახლა მოყვედით მაშინ როდესაც მე დილიდან აქ ვარ ბატონო თქვენ ცილს წამებ და შეურაცხყოფას აყენებ ჩემი რაიონის მოსახლე ხალხს და სამეზობლოს თქვენ საქციელს ამართლებთ ხა სწორად იქცევი და რა დააშევა შეურაცხყოფას აყენებ თქვენ გვაყენებთ უყოლა შეურაცხყოფას ეს მასალა ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ მივიღეთ ქრონიკა ამ თემას ტელეკომპანია Imedi ხვალაც დაუბრუნდება ხა კი რეკლამის შემდეგ სხვა თემები დაგიბრუნდებით დაგველოდეთ ეს არის ქრონიკა 8-ზე. რუსმა ოკუპანტებმა საქართველოს მოქალაქე გაიტაცეს გორის მუნიციპალიტეტის სოფელ მეჯურისხევის მკვიდრი 45 წლის გოჩა ფიდიური მაშინ დააკავეს, როდესაც ის სოფლის მიმდებარე საძოვარზე პირუტყს წემსავდა. ახლობლების ინფორმაციით ის საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფებოდა, ოჯახი სოციალურად დაუცველია და ჯარიმის დაკისრების შემთხვევაში თანხის გადახდას ვერ შეძლებს. არკეთილში ლიბერტი ბანკის ფილიალის დააყაჩაღების საქმეზე 3 პირი დააკავეს. პოლიციამ თავდამსხმელები თბილისში და ქუთაისში აიყვანა. სამართალდამცველებმა ბანკიდან გატაცებული თანხა ნივთი მტკიცების სახით ამოიღეს. 3 მათგანი წარსულში ნასამართლეებია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მომხდარზე გამოძიება ყაჩაღობის მუხლით მიმდინარეობს, რაც 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბანკის ვარკეთილის ფილიალი 19 აპრილს დააყაჩაღეს. მძარცველებმა იარაღის მუქარით 2030 ლარი წაიღეს.
თანაინვესტირების ფონდს ახალი ხელმძღვანელი ყავს. გიორგი ბაჩიაშვილი ცოტნე ებრალიძემ შეცვალა. ბაჩიაშვილმა, რომელიც ფონდის დაფუძნების დღიდან იკავებდა აღმასრულებელი დირექტორის პოზიციას, მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობაზე გადაინაცვლა. ეს გადაწყვეტილება ფონდმა წერილობით განცხადებით გაავრცელა, თუმცა რა გახდა ამ ცვლილების მიზეზი განმარტება არ ყოფილა. თანაინვესტირების ფონდი ბიძინა ივანიშვილმა 2013 წელს დააარსა, დღეის მდგომარეობით ფონდი $2 მილიარდზე მეტი ღირებულების პროექტებს ახორციელებს. რა ეტაპზეა ეს პროექტები და რა გეგმები აქვს ახალ ხელმძღვანელობას, თავად ცოტნე ებრალიძე ისაუბრებს ამ თემაზე ჩვენს ეთერში. საღამოშიდობის ბატონო ცოტნე, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გიორგი ბაჩიაშვილი, როგორც უკვე აღნიშნე, დღიდან ფონდის დაარსებისა არის, ასე ვთქვათ, ამ ფონდის სული და გული. იყო ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ეხლა ვიგებთ, რომ დირექტორის პოზიციას დაიკავებს მომავალში, ოღონდ მრჩეველთა საბჭოსი, ხო? ხო, ესე ხო სწორად მივხვდი. ჩვენ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში დაპატიჟებისათვის, ასევე მივესალმებით ტელემოყურებლებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ წერილობითი განცხადება ვნახეთ, სადაც ზოგადად ფონდის საქმიანობა არის პოზიტიურად შეფასებული და ასევე გიორგი ბაჩიაშვილის საქმიანობაც, მაგრამ არ ყოფილა განმარტება, რატომ მოხდა ეს ცვლილება, რაიმე უთანხმოება, რამ განაპირობა მისი, ესე ვთქვათ, ჩანაცვლება თქვენი კანდიდატურით. მოგახსენებთ, ამ ცვლილებაში პრინციპში განსაკუთრებული არაფერია. გიორგი უბრალოდ ახალი როლი მოირგო და მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარის პოზიციაზე გააგრძელებს ფონდის ზედამხედველობას. ანუ არანაირი გაუგებრობა, არანაირი უთანხმოება არ არის ამ გადაწყვეტილების უკან? არა, რა თქმა უნდა, სხვა შემთხვევაში გიორგი ფონდის ამ პოზიციაზე არ დარჩებოდა. აჰა, კარგით. კი ბატონო, ფონდი თავის დროზე საკმაოდ დიდი მოლოდინებით შეიქმნა. დღეს მისი საქმიანობა ნაკლებად არის, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის ცნობილი, რამდენიმე მენეჯერი წავიდა, ზოგი სხვა ბიზნეს საქმიანობით დაკავდა, ზოგი ხელისუფლებაშიც ვნახეთ. ხომ არ დაკარგა ფონდის ამ სახით არსებობამ აქტუალობა და იმიტომ ხوار ხედავთ ამ ცვლილებებს ჩვენ? ვერდაგეთახმით, ამ ფონდის აქტუალობის დაკარგვაში არ ვიცი რას გულისხმობთ, მაგრამ დაარსების დღიდან ფონდი ძალიან აქტიურად მონაწილეობდა ქართული ეკონომიკის განვითარებაში და უკვე 2015 წლიდან მოყოლებული, როდესაც ფონდმა აქტიურად დაიწყო ინვესტიციების განხორციელება, სტაბილურად, ყოველწლიურად ფონდს მოწინავე პოზიციები უჭირავს საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. და აგრძელებს ისეთი დარგების დაფინანსებას, როგორც არის ენერგეტიკა, ტურიზმი, უძრავი ქონება, სოფლის მეურნეობა, მრეწველობა. კი, თვითონ მიმართულებას აუცილებლად გავყვებით. მე უბრალოდ აქტუალობა დაკარგაში, სწორედ ის ვიგულისხმე, რომ ეს საკადრო ცვლილებები ხდება თქო ეტაპობრივად. ხომ არ იყო ამის მიზეზი ის, რომ აქტუალობა დაკარგა, სწორედ ამიტომ ხო არ გადაინაცვლეს ამ ადამიანებმა სხვადასხვა სექტორში. არა, უბრალოდ ამ საკადრო ცვლილებები ბუნებრივი პროცესია ნებისმიერ ორგანიზაციისთვის, მით უმეტეს თანაინვესტირების ფონდი უკვე 6 წელია ფაქტიურად სადაც არსებობს და ანუ ამაში განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავ. მოდით ვიდრე უშუალოდ პროექტებზე ვისაუბრებდეთ, ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ძალიან ისე ვთქვათ, ცუდი ინციდენტი მოხდა თქვენს ერთ-ერთ პროექტთან დაკავშირებით, ამაზე მინდა შევარჩიო ყურადღება, პანორამა თბილისის მშენებლობაზე, სადაც 2 მუშა დაშავდა მშენებლობის პროცესში. ზოგადად, შრომითი უსაფრთხოების საკითხი ძალიან აქტუალური და პრობლემატური საკითხია ჩვენს ქვეყანაში. სამწუხაროდ გვიწევს ჩვენ ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ესე ვთქვათ, რამდენიმე შემთხვევა ფატალურად დასრულდა. ფონდის წილი როგორია ამ მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით? მე მესმის, რომ ფონდი არ ახორციელებს ამ მშენებლობის საქმიანობას, მაგრამ ის ხო გარკვეულ კონტრაქტორებს ქირაობს იმისთვის, რომ სამშენებლო პროცესი ჩატარდეს და ზოგადად თქვენი დამოკიდებულება შრომით უსაფრთხოებასთან დაკავშირებით როგორია ფონდის? კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ მართლა ძალიან სამწუხარო ფაქტი დაფიქსირდა ფონდისთვის, თუმცა მადლობა ღმერთს, ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდა. 3 დაშავებული მუშიდან 2 უკვე გამოვიდა სამკურნალო დაწესებულებიდან და უკვე შეუძლიათ რომ დაუბრუნდნენ ჩვეულ რიტმს ცხოვრების, ხოლო 1 პალატაში რჩება და მისი მდგომარეობა გაცილებით უკეთესია. რაც შეეხება ზოგადად ფონდის მიდგომას შრომითი უსაფრთხოების მიმართ, ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენ ხრივ ყველანაირ წინაპირობა შევუქმნათ კონტრაქტორებს, რათა მათ შესაბამისი უსაფრთხოების ნორმები დაიცვან, ამისთვის შესაბამისი
პუნქტები გვაქვს ხელშეკრულებაში ჩადებული, რომლებიც მათ ავალდებულებს აღნიშნული ნორმების დაცვას. ისინი ვალდებული არიან, რომ შესაბამისი აღჭურვილობა გააჩნდეთ, ასევე ხელშეკრულებით ვალდებული არიან, რომ შესაბამისი კადრი ყავდეთ ამისთვის გამოყოფილი, რომელიც ყოველდღიურად გარკვეულ ინსტრუქტაჟში ჩაუტარებს მუშაკებს და ასევე ზედამხედველობას გაუწევს სამუშაო პროცესს. და გარდა ამისა, ჩვენ ცალკე ვქირავთ მესამე პირებს, რომლებიც ზედამხედველობას უწევენ მშენებლობის პროცესს და პერიოდულად მონიტორინგს ახორციელებენ ობიექტების იმისთვის, რომ ეს კონტრაქტორები შედარებით უფრო ხიზლად იყვნენ და მათ უზრუნველყონ ნაკისრი ვალდებულებების შესრულება შრომითი უსაფრთხოების მიმართულებით. გარდა ამისა, შემიძლია ისიც მოგახსენოთ, რომ ამ მიმართულებით ჩვენი მიდგომების გადასინჯვასაც ვიწყებთ, ვცდილობთ რომ გავამკაცროთ ჩვენი პოლიტიკა და მოთხოვნები ამ მიმართულებით. უკვე დღეს მაგალითად ადგილზე ჩავატარეთ სპეციალური სწავლება სიმაღლეზე მუშაობის უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით და ანალოგიური სწავლებები მომავალშიც გაგრძელდება და ვეცდებით რომ მონიტორინგის პროცედურებით შედარებით უფრო გამკაცრდეს. კი ბატონო, მოდით რადგან პანორამა თბილისში შევეხეთ, ზოგადად ახლა პროექტებზეც ვისაუბრობთ, რომელსაც თან ინვესტირების ფონდი ახორციელებს. სწორედ ეს ფონდი საზოგადოებისთვის ცნობილი არის რამდენიმე, ასე ვთქვათ, საკმაოდ ხმაურიანი პროექტით, მათ შორის პანორამა თბილისითაც, ხო? მაგრამ ამის მიღმა ჩვენთვის არ არის, ახლა ვთქვათ, კარგად ცნობილი, რა ეტაპზე თითოეული პროექტი, როგორ გამოიყურება ის და რა ხდება ამ დროისთვის ამ პროექტებთან დაკავშირებით. ჯერ მოდით ამ პროექტებზე ვისაუბროთ, სხვა პროექტებზეც მექნება შემდეგ კითხვები. დიახ. ანუ ჯერ პანორამათი დავიწყოთ. კი ბატონო, მე ვიცი რომ თქვენ ესე ვთქვათ, საილუსტრაციოდ გარკვეული ვიდეო მასალაც გაქვთ წამოღებული, ფოტო მასალა იმისთვის, რომ გვანახოთ რა ეტაპზე თითოეული მათგანი ცნობილი პროექტები. დიახ. ანუ რაც შეეხება პანორამას, პანორამა არის ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური პროექტი, რომელიც ბოლო დროს ქალაქში განხორციელებულა. მაინც ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ პანორამა ეს არის სამი დამოუკიდებელი პროექტის ერთობლიობა, რომელთაგან ორი ერთმანეთთან დაკავშირებული არის საბაგიროთი და ჯამში პანორამა თბილისი უნიკალურ ინფრასტრუქტურას მოიცავს, ეს არის როგორც სასტუმრო ინფრასტრუქტურა, ასევე საკონფერენციო დარბაზები, სარეკრეაციო სივრცეები და ასე შემდეგ. აქ პანორამა თბილისის პროექტებიდან ყველაზე უფრო, ესე ვთქვათ, წინწასული არის თავისუფლების მოედანზე მდებარე სასტუმრო, სადაც უკვე სამუშაოები შიდა სარემონტო სტადიაზეა და აღნიშნული სასტუმრო მომავალი წლის დასაწყისში გაიხსნება. სხვა პროექტებს რაც შეეხება? კი ბატონო, რაც შეეხება სხვა პროექტებს, ანუ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ჯამური პორტფელი სადღაც 6 მილიარდ ლარამდე არის. აქედან არის პროექტები, რომლებიც უკვე დასრულდა და არის პროექტების ნაწილი, რომელიც განხორციელების ეტაპზე იმყოფება. რაც შეეხება დასრულებულ პროექტებს, დასრულებული პროექტებიდან პირველ რიგში გამოვყოფთი სასტუმრო პარაგრაფს შეკვეთილში. რატო გამოვყოფთი ამ პროექტს? იმიტომ რომ ეს არის პროექტი, რომელმაც უკვე გვაქვს ეს ვიზუალური ვიზუალიზ გვაქვს, მაგრამ ანუ იმის გარდა რომ არაჩვეულებრივი ინფრასტრუქტურა აქვს, არაჩვეულებრივი გარემო არის შექმნილი დასვენებისთვის, ანუ ამ პროექტს გამოვყოფ იმის გამო, რომ პროექტმა უკვე სახელი გაგვითქვა, ასე ვთქვათ, და ამ პროექტის მეშვეობით გარკვეული საერთაშორისო აღიარებაც მოვიპოვეთ, იმიტომ რომ 2018 წლის მომხმარებელთა გამოკითხვის შედეგებით საუკეთესო სასტუმრო დასახელდა მერიოტის ქსელის ფარგლებში მთელი ევროპის მასშტაბით და ეს ფაქტი ორმაგად სასიხარულოა თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ამ სასტუმროში ძირითადად ადგილობრივი კადრები არიან დასაქმებული, დაახლოებით 400-მდე ადგილობრივი კადრია დასაქმებული და მათთვის ეს არის პირველი სამუშაო გამოცდილება და მით უმეტეს ძალიან სასიხარულოა, რომ ეს არის მომსახურების ხარისხის კუთხით მიღებული ჯილდო. კი ბატონო. სხვა პროექტებსაც ხო აქვს და თუ არა ანუ თვითონ შეკვეთილზე კიდე იმასაც დავამატებ, რომ ამ პროექტმა გარკვეული კატალიზატორის როლი იმუშავა ამ რეგიონში და იგივე ბლექსი არენასთან ერთად, რომელიც ფონდმა ქართულ განახორციელა, ხელი შეუწყო გარშემო რაღაც პატარა კლასტერის განვითარებას, ბევრი პატარა საოჯახო სასტუმრო გაიხსნა, ასევე სხვა ეკონომიკური საქმიანობის ობიექტი და
რის გამოც თვითონ ეს დარგი საკმაოდ წინ წავიდა. კი ბატონო, ფონდის საქმიანობის მიმართულებებში უძრავი ქონება, სოფლის მეურნეობა და ინდუსტრიაც არის მითითებული. მოდით ახლა ამ მიმართულებით რა პროექტები გაქვთ დაგეგმილი? უძრავი ქონების მიმართულებით. და რამდენად წარმატებულია ესენი? ბატონო, ანუ უძრავი ქონების მიმართულებით მაინც გამოვარჩევდი გალერეა თბილის. გალერეა თბილისი ჩემთვის ანუ პიროვნულად ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პროექტი არის, იმიტომ რომ ამ პროექტში ჩართული ვიყავი თავიდან ბოლომდე, ანუ ყველა სტადიაზე, პროექტირებაში, მშენებლობის პროცესში, ბრენდებთან მოლაპარაკების პროცესში და ანუ დღეს უკვე არავის ახსოვს პრინციპში, რომ 3-4 წლის წინ იმ ადგილას ნახევრად დანგრეული, მიტოვებული შენობა იდგა და მაშინ როდესაც ეს ადგილი თბილისში უკვე ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული ადგილია, იმიტომ რომ ყოველდღიურად სადღაც 25,000-მდე ადამიანს მასპინძლობს, ანუ მათ შორის როგორც თბილისელებს, ასევე თბილისის სტუმრებს, მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. აქ არის 100-ზე მეტი მაღაზია, გასართობი ობიექტი და 1000-ზე მეტი კაცი არის დასაქმებული. კარგით. ერთ-ერთი მიმართულება ენერგეტიკა გაქვთ. ბოლო პერიოდში ბევრი ენერგოობიექტის მშენებლობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, სხვადასხვა მიზეზის გამო და ერთ-ერთი მიზეზი ადგილობრივი მოსახლეობის ხშირ შემთხვევაში პროტესტი არის ხოლმე. თქვენ ხوار შეიცვალეთ დამოკიდებულება ამ პროექტების მიმართ, ანუ ფონდმა თვითონ ხوار გადახედა ამ საკითხს? არა, პრინციპში ანუ ჩვენი პროექტები ენერგეტიკის მიმართულებით, როგორც დაგეგმილი იყო, გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ენერგეტიკის პროექტებიდან ყველაზე უფრო ასე ვთქვათ დასრულებასთან ახლოს არის მტკვარი ჰესი, ეს არის 53 მეგავატიანი ჰესი, რომლის მშენებლობა უკვე დასრულებით ეტაპზე არის და 2020 წლის ბოლოსთვის მშენებლობის პროცესი უნდა დასრულდეს და 2021 წლიდან უკვე ჰესმა უნდა დაიწყოს ელექტროენერგიის გამომუშავება. კარგით. დასასრულისკენ ალბათ გითხავთ რაიმე ახალ პროექტს ხوار დაგვიანონსებთ ან რაიმე ცვლილებას ხوار გვეგმართ თქვენი ამ ხელმძღვანელობის პერიოდში და განსაკუთრებული ცვლილებები არ იქნება, ანუ პროექტები წავა იმ ტემპით, რა ტემპითაც აქამდე მიდიოდა. ამ ბოლო დროს ასე ვთქვათ დაწყებული პროექტებიდან გამოვარჩევდი აბასთუმანს, სადაც ძალიან კარგ სასტუმროს ვაშენებთ და ასე ვიტყოდი, რომ სიახლეები ანუ ეს მომდევნო 2 წელი იქნება პრინციპში ახსავსე პროექტების დასრულებებით, ახლა ერთ თვეში უკვე გალერეაში გავხსნით სასტუმროს 78 ნომრიანს, ასევე წლის ბოლოს გალერეაშივე გაიხსნება ჰოსტელი, რომელიც 200 კაცზე იქნება გათვლილი და მომავალი წლის დასაწყისისთვის ასევე გაიხსნება სასტუმრო თავისუფლების მოედანზე და მანამდე აქსის ტაუერში გვექნება საოფისე ცენტრის გახსნა და სასტუმროს გახსნა. კარგით, კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თანაინვესტირების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი, ახალი დირექტორი, ცოტნე ებრალიძე იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. 12 საათზე ნაკლები რჩება უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე და გადამწყვეტ ტურამდე. ხვალ უკრაინის მოსახლეობა საარჩევნო ურნებთან გადაწყვეტს, ვინ გახდება ქვეყნის მომავალი პრეზიდენტი. ელექტორატის ხმების მოპოვება კანდიდატებმა გუშინ გამართულ დებატებზე სცადეს. პოლიტიკური დუელი პეტრო პოროშენკოსა და ვლადიმერ ზელენსკის შორის უსაფრთხოების გაძლიერებული ზომების ფონზე სტადიონზე გაიმართა. რა ხდებოდა დღეს უკრაინაში, ამას დავით საგარელი გვეტყვის. უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნებამდე 1 დღე დარჩა. ხვალ მოსახლეობა გააკეთებს არჩევანს ქვეყნის მოქმედ პრეზიდენტსა და ვლადიმერ ზელენსკის შორის, რომელიც უკანასკნელი გამოკითხვების შედეგად 72%-იანი მხარდაჭერით სარგებლობს და პეტრო პოროშენკოს უსწრებს. ამასთან ერთად საზოგადოება აანალიზებს და მსჯელობს დებატებზე, რომელიც კიევში გუშინ გაიმართა და საკმაოდ დაძაბულ გარემოში მიმდინარეობდა. გეტყვით, რომ მანამდე შევიდა ზარი უსაფრთხოების სამსახურში იმასთან დაკავშირებით, რომ იყო დანაღმული როგორც სტადიონ ოლიმპიისკის ტერიტორია, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობა, სადაც დებატების მეორე რაუნდი უნდა გამართულიყო. ამ საკითხთან დაკავშირებით დაიწყო გამოძიება, თუმცა ცრუ განგაშის ავტორი ამ დრომდე დაკავებული არ არის. სპეცსამსახურები ავრცელებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებითაც, რომ არ არის გამორიცხული ზარი რუსეთის ტერიტორიიდან განხორციელებულიყო. რაც შეეხება მოსახლეობის პოზიციას და დებატებს, ამას უფრო ვცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ.
ისტორიული მომენტი კიევის ოლიმპიურ სტადიონზე საპრეზიდენტო კანდიდატების გამოსვლით დაიწყო. მოქმედმა პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ და არჩევნების პირველი ტურის გამარჯვებულმა ვლადიმერ ზელენსკიმ ერთმანეთს ხელი ჩამოართვეს და კენჭი ყარეს. დებატების გახსნის პატივი ზელენსკის ერგო. პრეზიდენტობის კანდიდატმა, რომელიც საკუთარ თავს კრივოი როგელ ბიჭს უწოდებს, თქვა, რომ შეცდა, როცა 2014 წელს ხმა პოროშენკოს მისცა. მე არ ვარ პოლიტიკოსი, აქ თქვენი შეცდომებისა და შეუსრულებელი დაპირებების გამო ვდგავარ. ვერ წარმოვიდგენდი, რომ პოროშენკოს პრეზიდენტობის პერიოდში ჩვენი ცხოვრება იქნებოდა ბრძოლა არსებობისთვის. თქვენ დაგვპირდით, რომ ომს ორ კვირაში დაასრულებდით. შედეგად კი ილოვაისკი და დებალცევო მივიღეთ. ვერ წარმოვიდგენდით, რომ ღირსების რევოლუციით უღირსები ისარგებლებდნენ. ვალში არც პოროშენკო დარჩა კონკურენტს კარგად შეფუთული უწოდა და პოლიტიკური გამოცდილების არ ქონა შეახსენა. თქვენ ცხოვრობთ წარსულით, მზად ხართ გააგრძელოთ ტყუილი. კოლომოისკი უზრუნველყოფთ ყველაფრით. ჩვენ უნდა დავიცვათ სახელმწიფო თქვენგან. თქვენ არ ხართ გმირი, თქვენ ხართ გაპარული ოლიგარქის გამტარი. რას უმალავთ უკრაინელებს თქვენ, რატომ დახურეთ დეკლარაციები? ვერაფერი მოვისმინეთ თქვენი სტრატეგიების შესახებ. მეტოქეობა კონკურენტებს შორის რომ ძაფრი იყო ვიზუალურადაც ჩანდა. 5 წუთიანი შესავალი სიტყვის შემდეგ კანდიდატები სიტყვა პასუხის რეჟიმზე გადავიდნენ და ერთმანეთს ხმამაღალი ბრალდებები წაუყენეს. როგორ აპირებთ უმაღლესი მთავარ სარდლის ფუნქციის შესრულებას? თქვენმა გუნდმა განაცხადა, რომ ახალგაზრდა მებრძოლის კურსი აირჩიეთ. ეს ძალიან კარგია, მაგრამ უმჯობესი იქნებოდა ბრძოლა 4 წლის წინ დაგეწყოთ, როცა ქვეყანას მოხალისეები სჭირდებოდა. მაშინ თქვენ სამხედრო სამსახურში გაწევას ემალებოდით. ჯერა ბატონ ზელენსკის არ უნდა რომ უკრაინა მტერს ჩააბაროს, თუმცა პუტინს აქვს ეს ოცნება. მან კი არ იცის როგორ გაუწიოს მას წინააღმდეგობა. ძალიან ბევრჯერ ვიყავი ანტიტერორისტული ოპერაციის ზონაში. თქვენ იტყუებით, არასდროს მისაუბრია პუტინთან. თქვენ კი რამდენჯერმე ესაუბრეთ. მე ომის დაწყების შემდეგ რუსეთში არ ყოფილვარ. თქვენ უნდა უპასუხოთ კითხვას, რატომ არის ომი და რატომ არ დასრულდა ამდენ ხანს. ზელენსკიმ პოროშენკოს ისიც წამოაძახა, რომ პუტინის წინაშე დაჩოქებას აპირებდა, რათა ომი დამთავრებულიყო. შემდეგ კი ოპონენტს ომში დაღუპულთა ახლობლების და ერის წინაშე დაჩოქება შესთავაზა. კანდიდატებმა უკრაინელი ხალხის წინაშეც საპირისპირო მხარეს. ზელენსკიმ სახით ხალხისკენ, პოროშენკომ კი დროშისკენ დაიჩოქეს. დებატებს სტადიონზე 22,000 ადამიანი დაესწრო. უკრაინის დანარჩენი მოსახლეობა კი სახლებსა თუ კაფე-ბარებში პოლიტიკურ დუელს ტელევიზიით ადევნებდა თვალს. პრეზიდენტ პოროშენკოს მხარდაჭერას ფიქრობ, რომელმაც უკრაინისთვის ევროპული გზა აირჩია. მის ოპონენტს თავის გუნდთან ერთად სულ სხვა ხედვა აქვს. ბატონი ზელენსკი უფრო გულწრფელი იყო. აშკარაა, რომ მას ქვეყნის უკეთესობისკენ შეცვლა სურს. მას ძალიან უნდა ეს ბანდა ჩამოგვაშოროს. არც ერთი კანდიდატი არ იყო დამაჯერებელი, თუმცა ზელენსკი რამდენჯერმე კარგად შეუტია პოროშენკოს. მოქმედმა პრეზიდენტმა კი ეს ვერ შეძლო, თუმცა არავინ იცის რა მოხდება კვირას. არჩევნების მეორე ტური ხვალ გაიმართება. დებატებამდე ერთი დღით ადრე გამოქვეყნებული სოციოლოგიური გამოკითხვების მიხედვით ამომრჩეველთა 70%-ზე მეტი ხმის მიცემას ვლადიმერ ზელენსკისთვის აპირებს. პოროშენკოს კი 21% ემხრობა. ასეთი იყო დღისა და კვირის მთავარი სიახლეები. მე შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.